თბილისში ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში მორიგი დისკუსია გაიმართა. შეხვედრის მთავარი თემა იყო საქართველოს ახალი შესაძლებლობების მიმოხილვა შუა დერეფნის უპირატესების კუთხით. ქვეყნის ახალი როლის განხილვა ევროპასა და აზიას შორის სატრანსპორტო, ლოგისტიკური, ენერგეტიკური და ციფრული კავშირების მიმართულებით. დისკუსიაზე გაანალიზებული იყო სახელმწიფოს პოზიცია, მოქმედებები, პარტნიორები, შარტყულობის შესაძლებლობები, მიმდინარე და დაგეგმილი აქტივობები და პროექტები, ბიზნესისა და ანალიტიკური სექტორის როლი ამ პროცესებში. Amavdroulat discuții sparglepși gamoipeta iz ziritati gamoțovebi, saciroebebi da șesățreblobebi, romelis gascuacni sahali șesățreblobis șua dereptis upirate sobit sargeblobi șesahe. Panelur Ganhiva și Moneți Reopasi Hebne, vicepremieri Sakartulos Economic Isadam Kradi Ganitarepis Ministri, ASV Analiticuri Centri Geokesi, Tom Stomare Victor Epiani, da Kazahur Kartuli Economicuri Kaertianevi, Tom Stomare Gheorghi Jahutașuri. Discuția este moderația Suceuda Geokesi, Economicuri Mimartulabis Directorii Gheorghi Abashishvili. Soret Gheorghi Abashishvili de Gheorghi Jahutașvili și Mugwir Snebian Ramdedimets Amshi, Manam Kishegah Sanektrom, Rusetis Mier, Ucraina și Șeceris Kamo, Ruset Zeta Zasebuma, da sa vorba sancție, Mashiam Tsira, Chtilo Etis Derefnis Mishnelobab, Dromelis Ditichnis Kanmolobashi, Tawari sa transporta Marshut Iho, Ahnu sa Reseda, da sa vle Choris. Ami sponze Upromets Pikroben, Kornebi Kamo i Renun, Shua Derepani, Romeli Centra Urazia sa da Kaukasia Zegadis, Soprioși Arsebuli Geopoliticuri, Komare Opis Katualisti Nebit საქართველოს სატრანზიტო დერეფაზე მოთხოვნა საგრძნობლად გაიზარდა. ევროპისთვის აზიასთან დამაკავშირებელი რუსეთის ალტერნატიული დერეფანი რომ მნიშვნელოვანია ამაზე ევროკავშირის უმაღლესი პირები უკვე დიდი ხანია ღიაცაუბრობენ. Შუა დერეფნის შესაძლებლობების ზრდას ხედავს მსოფლიო ბანკის ჩვენ გვახსოვს რეგიონული დირექტორის განცხადება რომ ბანკის დაფინანსებით მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება და მომავალშიც განხორციელდება. ყველასთან ხვდებით იმის თაობაზე რომ შუა დერეფანში საქართველოს ერთ-ერთი საკვანძო რგოლია. Თუმცა როგორ უნდა გავზარდოთ შუა დერეფნის პოტენციალი, რამდენად არის დღეს დატვირთული საქართველოს სატრანზიტო შესაძლებლობები, რა გამოწვევებია და როგორია სამომავლო პერსპექტივები. Ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე ვსვლა ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ ყაზახურ-ქართული ეკონომიკური გაერთიანების თავმჯდომარე, ასევე ყაზახეთის საპატიო კონსული საქართველოში გიორგი ჯახუტაშვილი და ანალიტიკური ცენტრის შეოქეისის ეკონომიკური მიმართულების დირექტორი გიორგი აბაშიშვილი უერთდებიან ბიზნეს პალიტრა სტუდიას. Მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდ მადლობას გიხდით სტუდიაში სტუმრობისთვის. ბატონო გიორგი, თქვენგან დავიწყოთ, ეკონომიკური ფორუმით დავიწყოთ, თქვენ მოდერატორი ბრძანდებით, ბრძანდებოდით. Რა იყო აღნიშნული ეკონომიკური ფორუმის მთავარი მიზანი? Რამდენადაც ვიცი, აქ მნიშვნელოვანია, რომ კერძო სექტორის, ბიზნეს სექტორის, მთავრობის, სახელმწიფო უწყებების და ანალიტიკური ორგანიზაციების ერთობლივი, ასე ვთქვათ, მსჯელობის შედეგად გამოიკვეთოს ის მთავარი აქტუალური გამოწვევები, რაც დღის წესრიგში დგას და შემდგომ სწორედ აი ამ არსებული გამოწვევების გათვალისწინებით სწორი შემდგომში უკვე სწორი ნაბიჯები იყოს დაგეგმილი, რათა უფრო მეტად განვავითაროთ ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის მნიშვნელობა, რაც ჩვენთვის ასე ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ნინი, კიდევ ერთხელ ამ თემით დაინტერესებისთვის. მართლაც თქვენს მიმოხილვაშიც ბიზნეს სიახლეებში დიდი ნაწილი სწორედ შუა დერეფნის საკითხებს ეთმობოდა. ისედაც ავტომატურად, ვინაიდან მსოფლიოში დღეს განსაკუთრებით ევროპის კონტინენტზე, ევრაზიაში ვთქვათ ასე ფართო ნაწილში ძალიან აქტუალურია თემა ახალი მარშრუტების, მარშრუტების ცვლილებასთან დაკავშირებით ზოგადად და მათ შორის ბუნებრივია პრიორიტეტული მიმართულება არის შუა დერეფანი. რაც შეეხება ფორუმს ორი სიტყვით, რომ თქვათ, ეს იყო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში მეორე დისკუსია. Მე მადლობა მინდა გითხრათ, თქვენ პირველი დისკუსიაც გაარჩიეთ, როდესაც საგარეო საქმეთა, ოქტომბერში იყო პირველი დისკუსია, რომელსაც საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი, ბატონ ილია დარჩიაშვილი ესწრებოდა. ახლა ვიცე-პრემიერი ბატონ ლევან დავითაშვილი. ეკონომიკური ფორუმის მიზანი არის სწორედ აქტუალურ საკითხებზე დისკუსიები. მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკური ფორუმი ხორციელდება GOK-ის და საქართველოს ბანკის მიერ ერთობლივად, კერძო სექტორი აქაც ჩართულია და მადლობა მინდა მათ გადაუხადო. Და მთავარი თემა არის სწორედ ამ დიალოგის უზრუნველყოფა სახელმწიფოს უმაღლესი რანგის წარმომადგენლებს, ანალიტიკური სფეროს წარმომადგენლებს და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს. შესაბამისად, ვნახოთ სად არის ის ძირითადი ასპექტები, რისი გამარჯვებებსაც გვინდა და ასევე მნიშვნელოვანია სახელმწიფომ გვითხრას თავისი პოზიცია ამა თუ იმ აქტუალურ საკითხებს დაკავშირებით, ამ შემთხვევაში შუა დერეფანთან დაკავშირებით. Ანუ თუ გამოიკვეთა უკვე ფორუმზე ეს ისეთი ძალიან საინტერესო ნაწილი იყო სახელმწიფოს ხედვა მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით. ხა დღეს შუა დერეფანი არის, ვიტყოდი ასე, ეკონომიკაში დღეს რა უნდა იყოს იმაზე უფრო დიდი და აქტუალური თემა ვიდრე შუა დერეფანია პრინციპში ვერც წარმომიდგენია ამ კუთხით. Ეს არის ისტორიული შესაძლებლობა, რომელიც მიეცა
საქართველოს და მთავარი არის ახლა როგორ გამოვიყენებთ. სახელმწიფოს მხრიდან ამ კუთხით მზაობას ვხედავთ ვიცე-პრემიერის განცხადებებში და ვიცე-პრემიერმა რაზეც ფორუმზე რა თემებზეც გააკეთა აქცენტი. ჩანს ნათლად რომ სახელმწიფო ამ კუთხით ამ თვალსაზრისით ემზადება, თუმცა იგივე ანალიტიკური სექტორის ხრიდან ბატონ ვიქტორ კიფიანი ახსენეთ თქვენ ჯოქეის თავმჯდომარე, მისი ხრიდან ის იყო წამოჭრილი საკითხები გამოწვევები, რომელსაც ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ, ისე როგორც უკეთ ისაუბრებს ბატონი გიორგი იყოს ბიზნეს სექტორის ხრიდან ჩართული ამ თვალსაზრისით, რამდენად ასე ვთქვათ ბიზნეს სექტორმა დაინახა თუნდაც სახელმწიფოს კუთხით მოქმედებები და რა შეიძლება გაკეთოს. ჩვენი მთავარი მიზანია აი ამ დისკუსიების შემდგომ, რომ იქ სადაც დავინახავთ, რომ მეტი ჩართულობის უზრუნველყოფა საჭირო, ან კვლავ გავაგრძელოთ ასე ვთქვათ მოდერაცია სახელმწიფოსა და კერძო სექტორის. ეს მართლაც არის მნიშვნელოვანი, სანამ ბატონ გიორგისთან გადავალ შეკითხვით, აი ბარემ ბოლომდე რომ ამოვწურათ ეს ფორუმი, თქვენ ჯოკეისის წარმომადგენელი ბრძანდებით, ამიტომ კითხავთ, ნუ პრინციპში რაში მდგომარეობს აი თქვენი მთავარი როლი არის, თუნდაც ის გამოწვევები რაც გამოიკვეთა, თქვენი მოსაზრება მთავარი რომ აი მაქსიმალურად, იმიტომ რომ თან აქ საუბარია ერთის მხრივ რომ ჩვენ პოტენციალი გაგვარჩნია იმის რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ხომ ეს შუა დერეფანი ასე ვთქვათ, მაგრამ მეორის მხრივ ასევე მნიშვნელოვანია რომ რაც შეიძლება მოკლებადებში განხორციელდეს ეს ჩვენთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის. როგორია თქვენი ხედვა ამ შემთხვევაში ჯოკეისის? ბუნებრივია მნიშვნელობაზე ყველა ვსაუბრობთ, მაგრამ ეს მნიშვნელობა და ეს შესაძლებლობა რომ ასე ვთქვათ რეალობა თუ აქციო და მუდმივად ასე ვთქვათ პერსპექტივაში რომ პერსპექტივის შემკულ რო არ ვიყოთ და ვისაუბროთ რომ შესაძლებლობა ეხლა არის რეალურად შანსი იმის რომ ეს ყველაფერი ამ ყველაფრის ასე ვთქვათ პრაქტიკული განხორციელება მოხდეს. თქვენ კონა ცოფლიო ბანკის რეგიონალ დირექტორის ბატონ მოლინეუსის განცხადება, ხო ჩვენ ხედავთ არა მხოლოდ ასე ვთქვათ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების არამედ ევროკავშირის ძალიან აქტიურ ჩართულობას, ნახეთ იგივე ევროკომისარის ჩართულობას ასევე მხარდაჭერას რაც არის მნიშვნელოვანი, იგივე ევროკომისარის განცხადება ნახეთ, სადაც სოლიდური თანხის ასე ვთქვათ ინვესტიციებზე საუბარი ამ შემთხვევაში. ჩვენ ხედავთ უკვე რომ შუა დერეფანი უკვე არ განიხილება მხოლოდ როგორც სატრანზიტო ნაწილი ტვირთების, ამ შემთხვევაში შუა დერეფანი განიხილება როგორც საშუალება ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობის საშუალება ციფრული კავშირების განვითარების მიმართ, ანუ გასაგებით ფართო დატვირთვა მიიღო და რა არის ახლა მოქმედებები, რა მოქმედებების გადასვლა არის საჭირო. პირველ რიგში ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენ ძალიან გვჭირდება იმისთვის, რომ ეს ყველაფერი უზრუნველყოთ. ცხადი ამას მარტო საქართველო ვერ შეძლებს და ამ კუთხით საერთაშორისო პარტნიორებთან, იგივე საერთაშორისო ფინანსო ინსტიტუტებთან, ყველასთან აბსოლუტურად მსოფლიო ბანკი იქნება, EBRD იქნება, EDB იქნება, ასე შემდეგ, ჩვენ ძალიან აქტიურად და პროაქტიულად უნდა ვიმუშაოთ. პროაქტიულად უნდა ვიმუშაოთ ევროკავშირთან და რაც თავარია, კიდევ უფრო აქტიურად უნდა ვესაუბროთ ბიზნესს, რომ მათ რა ჭირდება იმისთვის, რომ სწრაფად გამოიყენონ ეს დერეფანი, სწრაფად ისარგებლონ მათ. ანუ საიდან შეგვიძლია რომ უკვე მოვიზიდოთ ასე ვთქვათ ტვირთები და ის რაც მოზიდულია, როგორ შევქმნათ მაქსიმალური კომფორტი იმისთვის, რომ არ უღირდეთ ჩვენი დერეფნიდან გადაადგილება ნებისმიერი სხვა სცენარის განხორციელების შემთხვევაში. და თუ ჩვენ ამ სწრაფ ნაბიჯებზე გადავალთ, ხომ მაშინ ჩვენ უკვე პრაქტიკულ შედეგებს ძალიან სწრაფად დავინახავთ. ვინაიდან კონკურენცია მაინც მაღალია სოფლიოში და ჩვენ დაგვჭირდება მეტი მუშაობა, მათ შორის ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის ქვეყნებთან, იმიტომ რომ ტარიფები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა და ტარიფების ჰარმონიზაცია თუ კი ეს მოხერხდა ბუნებრივია შუა დერეფანს გაცილებით უფრო მიმზიდველად გახდეს, ვინაიდან შუა დერეფანი მაინც რამოდენიმე ქვეყნის კვეთაა და ყოველთვის როცა რამოდენიმე ქვეყნის კვეთაა, რამოდენიმე საზღვრის კვეთაა, გარკვეულწილად დისკომფორტი არის, რაც არ უნდა სტაბილური იყოს. ამ კუთხით მუშაობა არის საჭირო და ვხედავთ რომ ეს მუშაობა მიმდინარეობს. რადგან ტარიფები ახსენეთ, კითხავთ ბარემ ტრაილერებისთვის, ანუ სატრანზიტო ტრაილერებისთვის გზაცარგებლობის მოსაკრებელი 200 ლარი იყო, გაიზარდა 350 ლარი გახდა. აი ამ ნაწილზეც იყო ასრთა სხვადასხვაობა, რომ ეს გაზრდილი ტარიფებმა შესაძლოა ერთგვარად შეასუსტოს დაჭრთულობა. ზოგადად ჩვენ ერთრამე უნდა გავითვალისწინოთ. რამდენად რეალურია ეს მოსაზრება თქვენი შეფასებით? ერთრამე უნდა გავითვალისწინოთ, რომ ბუნებრივია ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი ფასის ზრდა ნიშნავს გარკვეულწილად მეტ დაფიქრებას უკვე გადამზიდავის ხრიდან, ასეთი კომპანიის ხრიდან, ან მიმწნა ისარგებლოს. აი რამდენად სწორი დრო იყო აი ახლა ამ გადაწყვეტილების მიღება? ძალიან ძნელია სამხოლოდ საქართველოს გადმოსახედიდან, საქართველოს გადმოსახედიდან თქვა ძალიან ძნელი, ამ შემთხვევაში საჭიროა რომ სხვა ტარიფებს შევედაროთ, ხომ სხვა დერეფნების ტარიფებს შევედაროთ და თუ ამ შემთხვევაში ეს ფასი არის კონკურენტული, თქვა რატომაც არ ამაგრებს. თუმცა სატრანსპორტო უფლების ცენტრის დირექტორი ამბობს რომ აი ეს ტარიფები რაც ახლა ამჟამად გაზრდილი რაც არის 350 ლარი თითქმის ხუჯერ აღემატება ევროპის რიგი ქვეყნების ტარიფებს. Ну, гачния გადაზიდვის маршрутს ასევე და ევროკავშირში გადაადგილების ნაწილს, ხომ ამ შემთხვევაში ჩვენ ხო სხვა ტიპის ტურტებს საუბრობთ და სხვა ტიპის მოძრაობაზე ვსაუბრობთ, ხომ ამ შემთხვევაში ჩვენ ევროკავშირის ნაკლებად უნდა შევხედოთ ჩემი აზრით, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ
ლიდერებს ანუ იგივე თუნდაც ჩილოვის მმართველობით გადაგდო რაჯდება თქო ამ შემთხვევაში ალტერნატიული ლიდერებს მმართველობით რაჯდება ვინ არის შენი კონკურენტი აი ამ ფასის მიერ სეგმენტში და აქედან გამომდინარე უნდა იყოს ფორმირებული მე სამწუხაროდ არ მაქვს ხო დეტალური ინფორმაცია სხვა კუთხით როგორ ხდება შეიძლება მაგრამ გიმიცოდეთ ამაზე მეტი მაგრამ ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ ფასის ფორმირება ყოველთვის უნდა ხდებოდეს კონკურენტული პოლიტიკიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ ნებისმიერი ფასის და როგორც წესი დამატებით დაფიქრებას იწვევს შემდგომ მომხმარებლისგან ამ შემთხვევაში გადამზიდავს გულისხმობ რომ ღირს თუ არა გადაადგილება თავის თავზე. გასაგებია. ბატონო გიორგი, თქვენის ნებართვით თქვენთან გადმოვინასხრებ. საინტერესოა თქვენი მოსაზრება რა უნდა გააკეთოს, აი ჩვენ ძალიან ბევრს ვსაუბრობთ, კერძო სექტორი, სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლები, ანალიტიკური ორგანიზაციები იმის თაობაზე რომ და ორი აზრი არ არის აქ რომ ეგრეთ წოდებული შუა დერეფანი უნდა ასე ვთქვათ გამოვიყენოთ მაქსიმალურად ავითვისოთ და შეიძლება ითქვას რომ ყველაზე კარგი მომენტი საქართველოსთვის ახლა არის. საინტერესოა პრაქტიკაში რომ განვახორციელოთ ეს რანაბიჯები უნდა გადაიტყვეს და ის პროცესები რაც ახლა დაწყებულია როგორ შეაფასებდით თუ არის საკმარის? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა კითხვისთვის და ინტერესისთვის. ნამდვილად პროცესები რაც დაწყებულია უკიდურესა და უცილებელია იმისთვის რომ ეს შესაძლებლობა იქნეს გამოყენებული, თუმცა ვისურვებდი და მე ფორუმის შემდეგ ბატონ გიორგისაც ვუთხარი რომ მსგავსი ტიპის დისკუსიები და კიდე უფრო მეტი განსხვავებული ფორმატის, უფრო დიდხნიანი, ესე ვთქვათ, აუცილებელია, რომ კერძო სექტორმა სახელმწიფო სექტორთან ერთად და არა მარტო ლოკალურ დონეზე, არამედ საერთაშორისო დონეზეც მოახდინოს კომუნიკაცია. რადგან ძალიან ბევრი მხარის შეკავშირება და კოორდინირებული მუშაობა აუცილებელი იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობა გამოვიყენოთ. შესაძლებლობა თავისთავად არ ჩნდება, ის გაჩნდა ამ კონფლიქტისგან, მხარეები დააფიქრა იმისთვის, რომ ყველა სჭირდება გარკვეული რისკების დივერსიფიკაცია და ახალი გზების განმტკიცება იმ მარშრუტების, რომელიც თეორიულად არსებობდა, თუმცა პრაქტიკაში ამის გამოყენება ნამდვილად არ ხორციელდებოდა. უამრავი შუააზიური კომპანია, აზიური კომპანია, ევროპული კომპანია დღემდე ფაქტიურად იყენებს რუსულ კორიდორს, იმიტომ რომ ფიზიკურად ჩვენ კორიდორში გამტარუნარიანობა არც ინფრასტრუქტურის კუთხით და არც სერვისების კუთხით არ არის. ეს არ არის ინდივიდუალურად ბრალეულობა იმისა, რომ ან რომელიმე კერძო ტვირთმფლობელს, ან რომელიმე ცალკეულ აღებულ ქვეყანას, ან რომელიმე სტრუქტურას ეს არ უნდა. უბრალოდ იმდენად ბევრი მხარე არის ჩართული, თუნდაც ახლა რო ავიღოთ შუა აზიიდან ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში ტვირთი რომ მოხდეს ჩვენ ქვეყნის გავლით, კასპიის ზღვა, აზერბაიჯანი, საქართველო, იქ მონაწილეობს ყაზახეთი, ან ის ქვეყანა საიდანაც მოდის ტვირთი და შემდეგ შავი ზღვა და ასე შემდეგ. ეს იმხელა ჯაჭვია და იმდენ ერთეულს მოიცავს, იმდენ მხარე ჩართულობას, რომ ფაქტიურად ტვირთმფლობელებისთვის არა მხოლოდ ფინანსური ხარჯია გადამეტებული, არამედ ბევრი სირთულე არის უშუალოდ კომუნიკაციებს შორის. ამიტომ დღეს დაწყებული, ესე ვთქვათ, ამ კონფლიქტმა ის საშუალება მისცა ამ დერეფანს, რომ მხარეები უფრო მოტივირებულები არიან კომუნიკაციაზე და ვხედავთ ჩვენ ცხადია ცალკე ბიზნესი ამას ვერ იზავს, ვერ მოხერხდება ვერც ერთი ქართული კომპანია, რომელიც დაინტერესებულია ან ვაჭრობით, ან ლოჯისტიკური მომსახურებებით, ვერ შეძლებს აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან დამოუკიდებელ კომუნიკაციას. სახელმწიფო დონეზე ამას აკეთებს სახელმწიფო ამ შემთხვევაში და მე რასაც ვხედავ ნაბიჯებს, რასაც ვაფასებ ძალიან პროაქტიულად ხდება გადადგმა ამ ნაბიჯების, უბრალოდ ეხლა ჩვენ ყველა ერთად აი ფორუმის ფარგლებშიც ეს იყო ერთ-ერთი მიზანი და გარკვეულწილად მიღწეული იქნა, თუმცა უფრო მეტი ნაბიჯია გადასადგმული, რომ უფრო მეტად მოხდეს ამოცანების კოორდინირება. ანუ რა ამოცანით დადის სახელმწიფო, ვიცე-პრემიერი, პრემიერი, უმაღლესი რანგის თანამდებობის პირები და ხვდებიან სხვა ქვეყნის თანამდებობის პირებს და შემდგომ ეს საკითხები როგორ იქნება დალექილი ბიზნესამდე, ანუ ბიზნესს უნდა მოემზადოს. ჩვენ ვსაუბრობთ სახელმწიფოთა შორის შეთანხმებების, ეს იქნება საკანონმდებლო ჩარჩო თუ ეს იქნება სატარიფო პოლიტიკა, მაგრამ ეს საბოლოო ჯამში უნდა დავიდეს მომსახურების დონემდე, ანუ ნებისმიერ ტვირთმფლობელს უნდა შეუმსუბუქოს და გაუმარტივოს ამ დერეფანში ტვირთის გატარება. სულ მინიმუმ უნდა გაუთანაბროს დროით და ტარიფით სხვა დერეფნებს, უკვე ღირდეს ამ დერეფანში ტვირთის გადმოზიდვა და ძალის ხმევა. აი ამ ნაწილში როგორ ვართ? სამწუხაროდ დღეს მოვიკოჭლებთ, იმიტომ რომ არც ყაზახეთს, არც აზერბაიჯანს, არც საქართველოს, არც შავი ზღვის ფლოტი თავისი რუმინეთთან დაკავშირებული პორტების, იგივე თურქეთის, ეს ინფრასტრუქტურა აწყობილი არ არის არც სატვირთო გადაზიდვებში და არც სერვისების კუთხით. თქვენ ახსენეთ, საუბარი შეეხო
trailerebis tarifebs. Ki betena. Ertis khvira, tkomaunda trailerebis mepatronebitvis an imtirtvobelebitvis es gadzvireba ari negativuri faktori, magram chvenda shevkhedot radgan izrdeba tarifi es nishnavs ro mozgvoebulia motkhovna da motkhovnis dabalanseba khteba tarifebis zrdit an pirikit sheileba. Tumsa khob sheizreba rom soreti motkhovna imitom aris gazrdili rom tarifebi misaghebia, magram im shevtkhovashi rodesas tarifebi izrdeba am khomari tsvs es risk alternativul de transport este cam o nevoie de bani. Și într-o vreme, cele pe care se dau, este tocmai cine există. Cele ba, ele care îmi problemi este moderatia, îmi problemi este martoacte, barat, nici nu știu cam tarunarii ane. Pentru că am calculat საგზაო ინფრასტრუქტურა, მანამ სანამ სულად არ გამართება ეს მიმდინარე პროექტები, მანამდე საქართველოს გამტარუნარიანობა თუ იგივე სატრანსპორტო სახმელეთო ტრანსპორტით არის საკმაოდ დაბალი და უკვე გადატვირთულობა შეიმჩნევა იგივე ჩრდილოეთის მიმართულებით და მათ შორის თურქეთის საზღვარზეც. Აი თუმცა ჩვენ აი რაზეც საუბრობთ, ხო ეს ინფრასტრუქტურა რომ მთავარი ამაზე თან ხვდებით ყველა, მაგრამ აი ეს ინფრასტრუქტურული პროექტები რომ განხორციელდეს, ეს მოკლევადებში არ ხდება, მაგრამ paralelurile, ce am să obțin, am răcit zdrăba, măcne vădăși unda, am ganuvit arătis potențialii răcitem cu ax. Ma gram cam o disrom, ai vădăpșit să taise vărta record, să armo gîtgeni, ai thamis asupra tabla seba. Ei sari zelvadiani procesi, da cargiaros procesi, da îți spun, mă porum zeu tcui. Rom ei să ceru ba, ma n-am de tîdga șuazi urit vrete bistuiz da Europa. Tu să mașin motivația n-a clăbii. Politicurim zaobari, co artiști cu ei da. Marto să cartolos politicuri inițiativa ვერიქნებოდა ამაში მამოძრავებელი ამ შემთხვევაში დაიწყო ეს პროცესი დაიწყო საუბარი და ნებისმიერი თუნდაც ყაზახური კომპანია რომელთანაც მე პირდაპირ ურთიერთობები მაქვს და ბევრთან ყველა არის მზად თუნდაც გარკვეული რაოდენობის ტვირთი მუდმივ რეჟიმში განათავსოს ამ კორიდორში იმიტომ რომ უკვე იგზნეს თავის ტყავზე და თავის ჯიბეზე ის რისკები, რაც განხორციელდა ამ კონფლიქტიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ჩრდილოური, ესე ვთქვათ, მარშრუტი შეიძლება დღეს ეფექტური და ეკონომიურია, მაგრამ სათანადო ტვირთების გაჩენის შემთხვევაში, ჩვენს და მომსახურების შესაძლებლობის შემთხვევაში, ხო, ის ტარიფები, რომელიც ამ კორიდორშია და ის სერვისები, რომელიც ამ კორიდორს ჭირდება, აუცილებლად დაიხვეწება. ეს ბუნებრივი პროცესი იქნება, თქვენ ახსენეთ იგივე ტარიფების გაძვირება. Im concretul მონაკვეთებში სადაც შეიმჩნევა ან ტვირთის მატება ან ტვირთის შემცირება ცხადია ტარიფები ახახტენს ამის ნიველირებას და გასწორებას. Რა წამში ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება ჩვენთან აზერბაიჯანში და ყაზახეთში აუცილებლად მოხდება ტვირთების მართვის ეფექტურობა ამაღლდება და შესაბამისად ტარიფები. Ამიტომ ვამბობ მე ამ საკითხს რომ ხელისუფლებისგან და სამივე ქვეყნის უშუალოდ მონაწილე ქვეყნების ხელისუფლებებისგან ბიზნესს ჭირდება ძალიან კაფიო სიგნალები, რომ ბიზნესმა უკვე დაიწყოს ინვესტიციების მოზიდვაზე ფიქრი და პროექტების განხორციელება. Ნებისმიერი ჯაჭვი ამ დერეფანში შეიძლება აზერბაიჯანული პორტები, აზერბაიჯანული და ქართული პორტების დამაკავშირებელი გზები, სახმელეთო სარკინი გზო, ხო, თუნდაც საჰაერო უნდა იყოს აბსოლუტურად გააზრებული როგორც ჯაჭვი, რა პროდუქტის და რა ტვირთის ტარებას გეგმავს შუა დერეფანი. ყაზახეთსა და ამ დერეფანში ისტორიული მონაცემი იყო 12 მილიონი ტონა, როდესაც რკინიგზამ გადატვირთა, ეს იყო ნავთობპროდუქტები. ნავთობპროდუქტებისთვის უკვე მილსადენები არის, მათ შორის ასევე ჩრდილოეთი მიმართულები და ამ რაოდენობის ტვირთი თეორიაში შესაძლებელია რომ მოვიზიდოთ, მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს სწორება ისეთ ტვირთებზე, რომელიც უფრო მეტად გამოიყენებს იმ ინფრასტრუქტურას, რაც ჩვენ გვაქვს და კიდე უფრო მეტად გაზრდა შეგვიძლია. ეს არის ნაყარი ტვირთები, ეს არის კონტეინერებული ტვირთები, რომელიც მოდის ჩინეთიდან და ნაყარი ტვირთები შუა აზიიდან. ანუ არსებული ინფრასტრუქტურის გათვალისწინებით პრიორიტეტულად უნდა განისაზღვროს, ხო, მის უპირატესობას? ცხადია და ამ შემთხვევაში არ უნდა დაგვაუწყდეს და არ უნდა ვისაუბროთ მარტო სატრანზიტო და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაზე. ჩვენ გვაქვს შანსი, რომ საქართველომ შეძლოს გახდეს რაღაცა სავაჭრო დამაკავშირებელი რგოლი. ანუ საქართველოს გამოვიყენოთ არამხოლოდ სატრანსპორტო და სასაწყობე მეურნეობა, არამედ რომელიც ადგილი, სადაც იქნება მარკეტინგი და ქვეყნის კონკრეტული პროდუქტები დაინტერესებული მხარეები იოლად ახდენენ კომუნიკაციას ტვირთმობელებთან. და სწორედ ამ საკითხებით ჩვენ ხშირად ვთილობთ, რომ მაგალითად ყაზახურ, უზბეკურ და შუააზიურ კომპანიებს შევთავაზოთ საქართველოს როგორც პლატფორმა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებით, თავისუფალი ეკონომიკური ზონებით. Tunța, ideea este că
და კიდევ ერთხელ ხელისუფლების და ბიზნესის საყურადღებოდ, რომ ჩვენ ძალიან ცხადად უნდა დავინახოთ ჩვენი სტრატეგია და სტრატეგიული ამოცანები ყველა მოთამაშეს უნდა ქონდეს ერთი, ანუ თუ ვიცე-პრემიერი მიდის შუაზიურ ფორუმზე კონკრეტული პოლიტიკით და დავალებებით და ამოცანებით, რომ აზერბაიჯანის, ყაზახეთის და სხვა მონაწილე ქვეყნების ესე ვთქვათ ლიდერებს გარკვეულ პირობებზე შეუთანხმოს, ეს ძალიან დაახლოებული და თავსებადი უნდა იყოს იმ გეგმებთან, რაც ბიზნესს გააჩნია და რისთვისაც ბიზნესი არ უკვე მზად. Ai am forumze tu გამოიკვეთა თანხვედრა, tu იყო ისეთი საკითხები ბატონო გიორგი, რომ რაშიც იგივე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, თუნდაც იგივე თქვენი ანალიტიკური ორგანიზაცია და მთავრობის წარმომადგენლების აზრი რაიმეში არ ემთხოვოდა. Ai სწორედ ამისთვის არის ფორუმი, რაზეც გიორგი საუბრობს, რომ მაქსიმალურად თანხვედრაში მოვიდეს აზრები, ერთ და იგივე მისის ბოქსი კონდეთ მაქსიმალურად ბიზნეს და სახელმწიფოს, ვინაიდან როდესაც საერთაშორისო პარტნიორებთან ხდება მოლაპარაკება, ეხა კიდევ ერთხელ თუ ლაპარაკობთ ყაზახეთზე, აზერბაიჯანზე, პირობითად ამ შემთხვევაში კარგი იქნება, რომ აქედან ვიცოდეთ ბიზნესის ხმა, ანუ ყაზახური ნაწილიდანაც, აზერბაიჯანული ნაწილიდანაც, საქართველოდანაც, რომ საბოლოო ჯამში რა სურს ბიზნესს, ანუ რა ვერსიას უფრო მეტად მოერგებოდა ბიზნესს და გაცილებით ადვილი იქნება მერე ნებისმიერ მთავრობათა შორის შეთანხმება, როდესაც ბიზნესის აზრი იქნება. რაც შეეხება ეხა ფორუმის ნაწილს, ბუნებრივია ერთ ფორუმზე ერთ დისკუსიაზე ყველა თემას ვერ ამომწურავდი, თუმცა იმ ნაწილში ჩვენ რაც ვნახეთ იმ დაახლოებით საერთ საათს განმავლობაში, რაც ვისაუბრებთ, პრინციპში განსხვავებული აზრები არ არსებობს, პრინციპში ყველა ფიქრობს, რაც უნდა გაკეთდეს, უბრალოდ ლაპარაკი ეხა განხორციელების ეფექტიანობაზე ამ თვალსაზრისით და ეხა ინფრასტრუქტურა ვახსენეთ, ხო? Infrastructura de Georgi Batsagashov, gzelvadiani procesia garkvoulzilat damatebit infrastrukturis moçesrigeba, magram ახლავე უნდა იყოს ასე ვთქვათ სინქრონში ბიზნესთან საუბარი, რომ რა გჭირდება და სად გჭირდება გაუმჯობესება, გაზიარება, იმიტომ რომ ბიზნესსაც, რომელიც ახლა თუნდაც სხვა მიმართულებით მოძრაობს, დრო დაჭირდება ასევე, რომ გადმოეწყოს, ხომ, ბუნებრივია და მათთან ახლავე თუ დაიწყება დიალოგი, ანუ რა შემთხვევაში ისურვებდნენ ვთქვათ საქართველოს ან ეს სამი ქვეყანა, ან ეს ქვეყნები ყოფილიყვნენ, ასე ვთქვათ, ეს მარშრუტი ყოფილიყო გამოყენებული, უფრო გაცილებით უფრო სწრაფად წავალ წინ, ანუ ვისი გაუმჯობესება დაგჭირდებოდა. ერთი არსებული დერეფანში რაც შეგვიძლია იქ პრიორიტეტები გავაკეთოთ, აბსოლუტურად სწორად აღნიშნა გიორგი, რომ მისი პრიორიზაცია მოვახდინოთ, მაგრამ მეორე არის სად შეგვიძლია კიდევ, ანუ რა შეგვიძლია გამოყენებული. აი ამ მიმართულებით თუ იგეგმება ის, თუ შეეხო ეკონომიკურ ფორუმზე ამაზე საუბარი და ან მომავალში თუ იგეგმება ისე ვახსენოთ. ბუნებრივია, ჩვენ როგორც ხედავთ, ან სახელმწიფო საკმაოდ ფართოდ უყურებს ამ დერეფანს და კიდევ ახლა არ ამხოლოდ ტვირთების ნაწილს უყურებს ამ შემთხვევაში, ხა ლოჯისტიკურ ხაბად გარდაქმნა ერთ-ერთი ყველაზე სასურველი ვერსია, რაც შეიძლება იყოს, რომ საქართველოს იყოს ერთგვარი ლოჯისტიკური ხაბი. ჩვენ სხვადასხვა მინი მაგალითები გვაქვს ამ თვალსაზრისით, არა ჯერ ბოლომდე ორგანიზებული, მაგრამ მაინც ხა თუ დავაკვირდებით ავტომობილებით ვაჭრობის ნაწილს, მეორადი ავტომობილებით ვაჭრობის ნაწილს, საქართველო რაღაცა თავისთვის ფორმის დაადგილა, საიდან შემდგომ გადანაწილება ხდება, ანუ სრულიად რეალისტურია. ორგანიზებულობის შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად რეალისტურია, ბევრ სხვა სფეროში ჩვენ ამას მივახციოთ. განსაკუთრებით აი ბოლო პერიოდში საკმაოდ ისეთი რეკორდული ციფრები დაფიქსირდა. კი ბატონო, ის რეალობა, რომელიც ჩვენ გვაქვს. ერთი ჩვენაც შეგვიძლია თქვათ, არის რომ ჩვენ მინიმუმ დისკუსიამ დაგვანახა ის, რომ უნდა გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი და რაც შეიძლება გავზარდოთ ინტენსივობა და უფრო მეტ კომუნიკაციას შევუწყოთ ხელი. ჩვენი მხრიდან ამ თვალსაზრისით ყველაფერს გავაკეთებთ, იმიტომ რომ ეს არის თემა და გვინდა გავაგრძელოთ ამაზე მუშაობა ბატონ გიორგისთან, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან, თავისთავად ცხადია სახელმწიფოსთან, რომ ის საკითხები, რომელთაც ჩვენ შეიძლება დავეხმაროთ სახელმწიფოს ყველა ერთად, რომ მაქსიმალური ეფექტიანობა იყოს მიღწეული, ეს უნდა გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ბატონო გიორგი, საქართველოში შუა აზიიდან შემოსული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების თითქმის 95% ყაზახეთზე მოდის. თქვენ ყაზახეთის საპატიო კონსული ბრძანდებით საქართველოში და აი ამ მიმართულებითაც რომ ისაუბროთ. ინვესტიციები ნამდვილად 95% მოდის შუა აზიიდან ყაზახეთზე. ეს არის დაახლოებით დღესდგომარეობით ნაშთი ინვესტიციების $300 მილიონი. თქვენ გახსოვთ 2000 წლებში ინტენსიურად წავიდა პოლიტიკა ყაზახეთის პირველი პრეზიდენტის მხრიდან, რომ აი ზუსტად ეს პოლიტიკა გატარებულიყო შუა დერეფნის და მათ სწორედ ამიტომ შეიძინეს ბათუმის ნავთობტერმინალი, მართვაში აიღეს ბათუმის პორტი, შემდგომ ბანკში მოხდა ინვესტირება, მოხდა ნავთობკომპანია რომპეტროლში და მოკლედ სხვადასხვა ინვესტიციები განახორციელეს. ეს იყო ძირითადად სახელმწიფო კომპანიების მიერ განხორციელებული ინვესტიციები და ცხადია ამას მოყვა კერძო პატარა ინვესტიციები, თუმცა სამწუხაროდ ამ ყველაფრის განვითარებამ და ამ გეგმის განვითარებას ხელი შეუშალა 2008 წლის ომმა და შემდგომ მსოფლიო ფინანსურმა კრიზისმა, რომელიც იყო 2009-ში.
Da, ce un stil obi, troiesc, gaguiacte urebina, guesa obra iseu, derepanze, guesa obra hoti sporte, anaglii sporte, i cansat au sebel, tamate bicaci obiecte, pe tunca, faza furi, business sector, dar maciori politici, dar nico, absolut uri, este cu atât ucurat de boba, da, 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 ეს გზა იმდენად რთულია, რომ ჩვენ დალაგებულები ვართ, მაგალითად იგივე რუსული ჩრდილოეთით და აღმოსავლეთით და დასავლეთი პორტების. Თუმცა ახლა მოცემულობა აბსოლუტურად შეიცვალა. Რადიკალურად შეიცვალა მათი მხრიდან, ფაქტიურად ხვეწნის რეჟიმი იყო გარკვეული თვეების განმავლობაში, როდესაც ფაქტიურად ჩაიკეტა რუსული მიმართულება. Რა თქმა უნდა, ბიზნესმა მონახა გამოსავალი და გარკვეული დივერსიფიკაცია გააკეთა, ძალიან მცირე რაოდენობით მოიმა და ჩვენთან ერთი ისევ და ისევ იმის გამო რომ ჩვენ არ ქონდა საკმარისი ინფრასტრუქტურა აზერბაიჯანთან ერთად და თავად ყაზახეთსაც. Ამიტომ ეხლა მიდის ინტენსიური საუბარი ყაზახეთს აზერბაიჯანს საქართველოს შორის პოლიტიკასა და სატარიფო პოლიტიკაზე, საკანონმდებლო ჩარჩოზე და მათ შორის ინფრასტრუქტურაზე. Ai sadat, mai rezultat magazinul meu prom, ჩვენ cartumă businessma, იგივე ყაზახურმა businessma, unde cam un cu tot, ჩვენი prioritatea, ai vinicis, Tunde să ieșim între ei și ho. Concret la drogori tipis produse bzer unde muhtes storeba. Îmi tot rom. Năcare tu ești scădăs cu sâcheobe, scădăs cu infrastructura cerdeba. Trevat tu ești scădăs cu infrastructura cerdeba. Conteni rezervul tu ești scădăs cu infrastructura. Sădari Kazakhstani, sădari Uzbekistan, rodis mi-a acționat niseni conteniarizații, doniz ramden celița și ho. Am știut că ești modis ugh chinuri tu ești. Arari martivi, arari complexuri. Tumca, ce nu tu ne bit coordonare boli, da tu ce vrei să bit. Produsele bisericii și dau în acord. Ce nu potențiali record cu ei cana. Echipa așa întreba și este brod magalizat sau brod. Georgi Martali, ei pe urmă am imertul. Complexuri energetice de comunicații, magram. Ne vom apro ne bismir aset bisericii și dau în acord. Ce au de zălien detalizații am de da. Și am gom să cam tip oare să gare o aramarto să gare o asparese unde mă subta o business istuis. Este cu at platforma aramit. Și de natil și ce nu concretul terminal, concretul li saportul infrastructurii, concretul li sagzau infrastructurii, carcul li nabige victor de ba, esunda ipos, carcul li carbon și regim și da, dar ne strapat unde te bodes, comunicația, birocratii, se zic tot, cadal la hot da, poela sa ne bortu procese, da, mesigit, radgan, merom dreste audi de cazaful companiei, pe sau bru carcul li sa transportul infrastructura și finanțuri investiție, pe Mă unde mi-a greb de scars, politicuri mesicebi, rom, ce partnere sunt haro, ai nahe, sa hem si po, da interese bulia, gorci cu idigasam, zatari, maxima vor fi. Mi-a greb de scumolotine, pi, uares, ședex, camoic, o schome, da, ce n-am mis magalite, pi, scop. Ca să gebie, da, gem și tobe, pi, zarian, titmat, lopas, ghihlit, ca de cema și studia și mobza nebistui, sa interesom, mimo, hilus, si smedar, sunt bulivaro, sector epșori, se s-a omhrivi, se hodre, bi se uga, cel de bada, business palitra, cu au activ, red ca așugă, matlobaki, de vârf, ca nitroiste. Interesante.